chuyên consumption của compania sang là mình director số mình là sang mình tạo ra bằng điều là sao mà có số mình dinare ở sạc mình sẽ căng khi lúa sạc chưa rồi chưa biết anh ấy sang mình kêu zemo soạn thì sau số procuror ấy xin anh để bắt ông vào lấy điều sau đó số mình mà cả đa mình ta ở bên là chúng ta sau khi suple ba mươi sáu pas ý sẽ được chuyên national rồi method để bị tháp đi được đã zemo khi để bị sẽ căng khổ chi lấy pas sẽ bắt đầu sẽ có quả mi ấy ai chưa được rom mas heli mới sẽ ra sau khi số sẽ thắng cái bao giờ để thua mà sao mà chúng ta mà problem gì sẽ xảy ra cái concretul ăt sam trebuie ca uco trebuie da compania samșenul compania sanis am ochi de da ăla bergete master de samigrul și haos veram ver ca da ugri haos a este mi se situebia da tu am asa și asulem da gana hoțile teoriu canonul mă ochi de vis sunt șevitane saciuari tower procuratura și dres sacmese țina sa agamuziru mă ochi de vis în dinare ops tower procuratura și generalul inspecția și patoni servul varamia daikitha am sacmese da cauciile vide și sacmese განმავლობაში იკითხებოდა და ჩვენ ვაგენებთ საკითხს რომ აი ესეთი უკანონო მოძალადე შანტაჟისტი პროკურორები არ უნდა იყვნენ თანამდებობებზე, არ უნდა ახორციელებდნენ ისე იმ ძველი მეთოდებით მართვას ვითარების, არ მოხდეს მისი დანიშნა იმ ესე იგი გამოძიების ბოლომდე მიყვანის სიმართლის დადგენამდე, ასე ვთქვა და ასევე ჩვენ საჩივარში მივუთითეთ ფინანსური პოლიციის ყოფილი უფროსი ლევან კაკავაც, რომელიც ასევე პირადი მოტივაციით მოქმედებდა კომპანიის წინააღმდეგ და ამ მოტივების გათვალისწინებით ჩვენ ვითხოვთ სამართლიან ობიექტურ გამოძიებას, ობიექტურად რომ ჩატარდეს, აი ხელახლა არ უნდა მოხდეს ამ პიროვნების დანიშნვა და ხელშეშლა გამოძიებისათვის. ყოველ შემთხვევაში გამოძიების დასრულებამდე მაინც ის უნდა არასრულებდეს თავის უფლებებს. და რა ინტერესი ჰქონდა იოსავას? იოსავას ის ინტერესი ჰქონდა ჩვენ უკანონო ბრალდებით იქნა დაკავებული სერგო გვარამია, მთელ დაინტერესებულ პირებს მის გარშემო და ყველგან მოსდეს ტელევიზიის სხვადასხვა შოლები რომ თურმე სერგო გვარამიამ შეჭამა ესე უხეშად რო ვთქვა, შეჭამა 7 მილიონი ლარი და მიაყენა ბიუჯეტს ტელევიზიის ზიანი და 8 თვის განმავლობაში შემოსავლების სამსახურიდან აქ ძველოდებოდით, რითაც დადასტურდებოდა თუ არა რომ ეს 7 მილიონი სადარი და ამ აქტის მიხედვით არ დადასტურდა რომ არანაირ 7 მილიონი თურმე სერგო გვარამიას არ შეუჭამია, ეს ერთადერთი აქტში მითითებულია რომ სამუხალთო დარღვევა აღმოჩნდაო და ესო 827000 ლარი რომ ახლა წარმოგიდგენია 7 მილიონი შეჭამა ვიძახენ და 827000 ლარი სამოვალტო დარღვევაზეა, რომელიც 30 კალენდარულ დღეს საჩივდება და ამიდანაც რა დარჩება კაც მარ იცის. აქედან გამომდინარე მე ერთ რამეს მივუთითებ რომ აი ეს უკანონო ბრალდება რისთვისაც 6 დღე ციხეში ამყოფა შემდგომ 8 თვის განმავლობაში აჭიანურად სახელმწიფო ბიუჯეტს მიაყენა 5 მილიონ ლარზე მეტი ზიანი და თვითონ კომპანიას უშუალოდ 4 მილიონ ლარზე მეტი ზიანი. ჩვენ რა თქმა უნდა გამამართლებელი განაჩენის დადგომისთანავე პირდაპირ არის მითითებული რომ ხარეს უფლება აქვს ზიანის ანაზღაურება მოითხოვოს. მისი პასუხისმგებლობი საკითხი დადგება მარტივად რო ვქვა. რა თქმა უნდა იმ უკანონო ბრალდების განხორციელებელი პირის, ანუ ოლქის პროკურორის და შესაბამისად საგამოძიებო ორგანოებს და ამიტომ თვითგადარჩენის ინსტინქტი მუშაობს ძალიან მარტივად და ისევ ძველი მეთოდებით აპირებენ თავის უკანონო ბრალდების გატანას. ისი ინტერესებიდან გამომდინარე შეიძლება მოქმედებდეს სიოსავა. თავის ინტერესებიდან გამომდინარე რომ უკანონო ბრალდება არ უნდა ქონდეს ახლად დანიშნულ ოლქის პროკურორს, მეორე ის რომ დაინტერესებული იყვნენ სერგო გვარამიაზე დაკავებით სხვა პირები, ფინანსური პოლიციიდან სხვა პირები, ახსენა თვითონაც რომ ეს არის ლევან კაკავა და აპოლონ კაკავაძე თავის დროზე და სწორედ აღნიშნულმა პირებმა თავის დროზე შეცდომაში შეიყვანეს, ესე მინდა ვთქვა რომ შეცდომაში შეიყვანეს თვითონ ოლქის პროკურორი, მაგრამ ვინაიდან ოლქის პროკურორმა უკვე უკანონო ბრალდება სასამართლოში გააგზავნა და ფაქტის წინაშე აღმოჩნდა რომ უკვე ისმა გამომართლებელი განაჩენი უნდა დადგეს, ამიტომ იმ ძველი მეთოდები გაიხსენეს და დაიწყეს ისევ ხელახლა ზეწოლის განხორციელება ბატონ სერგო გვარამიაზე და ჩვენ ვამბობთ რომ იმ ძველი მეთოდები რაც იყო უღირსი საქციელი და ის უმსგავსება ჩვენ ამას არ დავთ. ნახე რომ როგორც კვილაშვილის ის ასევე პრემიერ მინისტრსაც დიახ პრემიერ და სხვათა შორის მადლობა უნდა უთხრა ჩვენ მთავრობის კანცელარიას და მის თანაშემწეებს, იმიტომ რომ როგორც კი შევიტანე 19-ში განცხადება ეგრევე 20-ში მყისიერად პასუხი დაეგზავნა ყველა სამინისტროს, მაგრამ აი იგივე 19-ში ჩვენ ინფრასტრუქტურის მინისტრის მიმართ შესაბამისი განცხადება
გადასადგ, მაგრამ დღემდე რეაგირება და პასუხი არ არის და არც დაინტერესებულა. პიროვნება ან ვინმე თანამდებობის პირი ამ ხელა კომპანიის 2000 კაციანი კომპანიის, რომელსაც თურმე ინფრასტრუქტურის პროექტები 17% გააჩნია და ეს ქვეყნისათვის აუცილებელი სასიცოცხლო მნიშვნელობისა და დასაქმებული ათასობით ადამიანი, ამ კომპანიის პრობლემი თურმე არც ერთ თანამდებობის პირი არ დაინტერესებს. დღემდე რაიმე სამართლებრივი რეაგირება არ გაუკეთებია. აგიდა მარტივი არის პასუხი არის მარტივი და ძალიან ნათელი რომ აღნიშნული პირები რა თქმა უნდა მოქმედებენ უკანონო. ზეებს დეგემბერს გამაბადებს უსაბუზლო ბრალდებით. ვითომ დოკუმენტაცია გავაყალბე და მივიწესე 7 მილიონი ლარი. ზე მომისაჯეს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა, რომელიც ჩვენ გავასარჩევია სააპელაციო სასამართლოში. Საპედაციო სასამართლოს მოსამართლემ როცა გითხრა ბრალდებელს ამ გაცმა ამ თავისი ქმედებით სახელმწიფოს თუ მიაღენა ზიარნი და არავ, მაშინ რას ერჩიქნა? გამანთავისუფლეთ დარბაზიდან გირაოთ. 50,000 ლარი სოდება. დაინიშნა ჩვენი სასამართლო 28 იანვარს, მაგრამ გამოძიების მიერ გაჭირანურებული იქნა, ვითომ და აქტების არარსებობის გამო, ხელადასახადო აქტის არარსებობის გამო, გადაიდო 2-3 თვით, ვიდრე რომ ვერაფერი ვერ აღმოაჩინა საგადასახადო. 15 იანვარს უკვე ჩვენი დოკუმენტაციის შემოწმება აუდიტორ დეპარტამენტის წარმომადგენლებს დამთავრებული ქონდა. 7 დღეში მას შეეძლოთ ის აქტი, რომელიც გუშინ გადმოუცეს, დაედოთ. მაგრამ ეს აქტი ესეც აბსურდია 827,000. არის კომპანიაში რაღაც გადასახადებით მეტი გადახდა, რაღაცის ნაკლებობა. მაგრამ საბოლოო ჯამში კომპანიას მეტია გადახდილი სახელმწიფოსთვის, ვიდრე ეკუთვნოდა. და ჩვენ ამასაც გავასაჩივრებთ. ხელში როცა არაფერი არ ქონდათ, იძულებული გახდნენ ეჭვიკათ. 8 თვის განმავლობაში არაფერი ვერ იპოვეს. ბოლო-ბოლო იძულებული გახდნენ გაეშვათ საქმე სასამართლოში. Rogau și să-ți să-ți amarfăși, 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 să-ți am